Telekompania Kaukasiaši 2010 წლის 7 მაისს მომხდარი სამწუხარო ინციდენტის შემდეგ პირადად მე, ნინო ჯანგირაშვილი, ჩემი ოჯახი და მთლიანად Telekompania Kaukasia გავხდით მუდმივი შეურაცხყოფის და თავდასხმის ობიექტები ერთი საზოგადოებრივი პოლიტიკური ჯგუფის მხრიდან. ამ დღეების მანძილზე მოვისმინა უამრავი ბრალდება და შეურაცხყოფა პირადად ჩემი და ჩემი ოჯახის წევრების მისამართით. თავიდან მათ ნაწილს ვუპასუხე კიდევაც, რადგან ვთვლი, რომ საზოგადოება და ჩემი კოლეგები იმსახურებენ განმარტებას. Თუმცა ამ ყველაფერმა მიიღო უწყვეტი ნაკადის სახე. აქედან გამომდინარე, პირადად მე აღარ ვაპირებ პასუხი გავცე არც ერთ ბრალდებას ამ ადამიანების მხრიდან, ვინაიდან ჩემთვის ნათელი გახდა, რომ მათ არ გააჩნიათ არანაირი მორალური ზღვარი, საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებენ შექმნილ სიტუაციას, თამაშობენ დაპატიმრებული ადამიანების ბედით და ცდილობენ უფრო დაძაბონ ვითარება.